David Bakhradze Vanis rayonshi chavide da sopel salkhinos mosakhleobas shekhvda parlamentis tavmjdomarem jandatsvis khelmisatsdomobaze dazghobis akhal programaze dasakmebasa da sotsialur proektebze isaobra. Bakhradzis ganmartabit mtavrobis prioriteti meti samushao adgilis shekna. Parlamentis tavmjdomare salkhinos mosakhleobas dapirda rom problemebi romlebit soplis infrastrukturas ukavshirdeba male moqvardeba. ძირითადი ამოცანაა მოსახლეობისგან მოსმენა იმ პრობლემების, რაც აწუხებს ხალხს. ერთისმხრივ ყველა კარგად ხედავს, თუ რამდენი რამე გაკეთდა ქვეყანაში ყოველ წლების განმავლობაში, მაგრამ მეორესხრივ მართლაც სოფლებში ჯერ კიდევ ძალიან ბევრია გასაკეთებელი, მათ შორის კონკრეტულად ვანის რაიონში უნდა გაგრძელდეს აუცილებლად გზები, რაც ხალხს აწუხებს, უნდა გაგრძელდეს წყალი, იმიტომ რომ წყალმომარაგების დეფექტი არის ერთ-ერთი ყველაზე მკივნეული თემა. უმუშევრობა ძირითადად გაწუხებს, უმუშევრობა მას. იმედია ყველაფერი გამოსწორდება.